მეგობრებო, დღეს ჩვენ გვყავს ძალიან საინტერესო და იშვიათი სტუმრები აი ამ ჩვენ გადაცემაში, რომელსაც ჰქვია კინოანატომია. ჯემალ ღაღანიძე, რომელსაც ისნობს მთელი საქართველო და არა მარტო საქართველო, მსოფლიოში არის განთქმული მისი სახელი, იმდენ ფილმში არის, იმდენი სპექტაკლი აქვს, მთელი მსოფლიო აქვს მოვლილი. რა ვიცი, მექსიკა და ამერიკა და ევროპა და რა ვიცი, ფილიპინები, მნიშვნელოვანი და პატარა ქვეყნები, ყველგან იყო რუსთაველის თეატრის გასტროლები, სხვადასხვა თეატრების აგრეთვე და რა თქმა უნდა ფილმები, გაუთავებელი რაოდენობა ფილმებისა, რომელიც არის ჩვენი ჯემალი გადაღებული, ჩვენი ყველაზე ასე ვთქვა თბილი და საყვარელი მსახიობი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ჩვენთან არის აგრეთვე ექიმი, ჩემი და მაგით უნდა დაგეცო. ჯემალი და ჩემი ექიმი. გაბატონი ნინო დოლიძე, რა ექიმი ხარ ნინო შენ? ექიმი რადიოლოგი, ეხოსკოპია. რადიოლოგი, აა რადიოსთან კავშირი არა, ხო? ტელევიზიასთან და კინოსთან. ნინო დოლიძე თამაშობდა ფილმში ჩირიკი და ჩიკოტელო, რომელიც მე გადავიღე, მე აღარ მახსოვს როდის. და მაშინ იყო 13 წლის არაჩვეულებრივი ნაზი ლამაზი ეტალონი ქართული სილამაზის. და ქართული სილამაზე რო განთქმულიო, თო მსოფლიოში და ყველაზე ლამაზები და ყველაზე ძველები და ყველაზე არაჩვეულებრივი რო ჩვენ ვართ, ამაზე აღარავინ აღარ გამოთქვის. გაბატონო ნინო, როგორ ახარ? ჩემო ოქრო, ჩემო კარგი. ის ყალობით კარგად. ალბათ გახსოვთ ფილმი ჩირიკი და ჩიკოტელო, აი თამაშობდა ეს ორი ადამიანი, მამამთილი იყო ჯემალ ღაღანიძე და სას სარძლოდან ბოლოს რომ შეგერა ნეტავი დროს ეს იყო 1974 წელი და ყველანი ვიყავით ახალგაზრდები, ჯამრთელები და არ გვეშინოდა მომავლის, ანუ ზუსტად ისე როგორც დღეს. არავის ჩვენ არაფერს არ გვეშინია, ჩვენ ვართ ძალიან მაგრები, მითუმეტეს ეგეთი ექიმები როცა გვყავს, როგორც არის ნინო. მე მინდა გავიხსენოთ რაღაცეებს. ხო, ჯემალ ღაღანიძე არის ჩემი მსახიობი. ჯემალი სულ ლაპარაკობს იმ შესახებ, ცოტა ჩემზეც ვილაპარაკებ, რომ ესე იგი მე ვარ ერთადერთი რეჟისორი, რომელმაც ორჯერ გადაიღო ჯემალი. აი შეიძლება ჩაერთო? ჩაერთო. ეხლა საქმეშია, მე ხო 56-ში დავამთავრე ინსტიტუტი და პირდაპირ მივედი თეატრში. ხო? ხო. ჩემი პირველი დებიუტი იყო ბატონი ვიშათოვანიშვილი ასრულებს ერთ-ერთ დიდი რეჟისორის სპექტაკლი „ფილოსოფიის დოქტორი“. იმის შემდეგ ამ ფილოსოფოს დივე. ხო, მიშა სკოლაში. ო, ფილოსოფიურად უდგები საკითხებს. და მე ვიცი ხომ თქმა. რეჟისორი, რომელიც გადაგიღებს, ხო, კინოში. ხო. და მეორეცაც გადაგიღებს, ესე იგი ის პირველი კარიერა გითამაშია, რომ მეორე შეცაგი ყოდა მეთქი. ამ ფილოსოფიას და არ ვისული. სწორედ ესეთი რეჟისორები ბევრი არ ყავს. შენ ხო ხარ და ხარ ნაზარეში გადავიღე. ძალიან მიყვარს ეს ფილმი. ჩირიკი და ჩიკოტელოზე ალბათ ვილაპარაკებთ ჩვენ. რა თქმა უნდა. ნაზარეზეც ვილაპარაკებ. ძალიან ბევრი გვაქვს ჩალაპარაკო ჩირიკი და ჩიკოტელოზე და ბევრია და სხვა შორს ვერ დავკარგავ ხალბატონი ქეთი და ბატონი ქეთის მამა ორ ფილმში იმათაც გადავიღეს. სიკო, სიკო დოლიძე. რა თქმა უნდა, სიკო დოლიძე, ქეთი დოლიძე, გადავიღეს ჩირიკი შეიძლება, გადავიღეს კაცი ადამიანში. ხო, ხო. ვარშავ თათკალიზის ზმას თამაშობ მიკა და მახსოვს, კი, კი. ფულზე გაყიდის ზმას. კი, კი, კი. იქა გახსოვთ ეგ კადრები და გაქცევალი ორზე. დედი ჩემი სეული ზურმუხტის თვლიანი ბეჭედი ამაზე უკეთეს ხელს ვერ მონახავ. ღმერთმა აცოცხლოს საპატარძლო. ჯემალ, შენ ძალიან კარგად გამოგდიო და უარყოფით ხალხის. უარყოფით ვერ და სომხების სამაში ეს გახანებული იმერელი სამრედიელი კაცი ვარ, რა ნახეს. არა, ბევრი დადებითი როლიც აქვს. მაგრამ ჩირიკი და ჩიკოტელოში სომხთან დაკავშირებით ცოტა შენ მოგწირდებით პატარა. კი ბატონო. ხანუმა რო ნახა ბატონო, სიკო რო ნახა ხან და ქეთი რო ნახა ხანუმა.
რო დამთავრდა სპექტაკლი, მე იქ მამას თამაშობ, მიკიჩას თამაშობ იქა, ხო? სონას მამას ხანუმაში. რო დამთავრდა და მოვიდა მოსალოცად, მე გამიყვანა გვერდზე და მეთქვა რომ მეო ჩემალო ფირს ვიღებო და აი ესე როგორც გაცვიაო, რანაირად რა სახეს გაქო, აი ესე დამჭირდებდა ალბათ ფირშიო და აი ასევე გადავიტანე ცხაშოს კაი როლია და ძალიან კარგი როლია, ძალიან ახლა სიკოდოლიძე კლასიკოსი არის ჩვენი და შემთხვევითი არც ერთი ფილმი არა, მაგრამ ის რო როლს მოგანდებს ისე რომ აი შენ ნამდვილად ჩემი რეჟისორი ხარ და ძალიანს მეყვარ ხარ. მე მაქსიმ ცოტა მკაცრი რეჟისორი ხარ. Ну, სიმღერის გარეშე არ გამოდის. აპარატზე და მოვიდა. მე მახსოვს, რომ როცა ლაზარეს ვიღებდით, არ იყო გადაწყვეტილი, ვინი თამაშებდა შახტიკოტეს. ჩვენ გვინდოდა, რომ ყოფილიყო ძალიან პლასტიური, ძალიან ნიჭიერი გამომსახველობითი მსახიობი, რომელსაც აქვს სხვადასხვანაირი, ასე ვთქვათ, გრძნობების გადმოცემის უნარი და არის ვაჭარი უბრალოდ შეულებრივი, რომელიც ლაზარე ალბათ არა ლაზარეში ხო შახტიკოტე შახტიკოტე ძალიან ძნელი როლი არის, იცით, აი დადებითი გმირების და მოაზროვნე გმირების გადაღება ბევრად უფრო ადვილია ვიდრე კომედიური ტიპის მითუმეტეს უარყოფითი როლების თამაში, დამიჯერეთ ეს ასეა. ჯემალმა შეძლო და გაგვეთილი ჩაგვიტარა სულყელას რა არის მსახიობის ოსტატობა და გადაღების მოედანზე მე სულ ახალგაზრდა კაცი ვიყავ მაშინ 25 წლის გახდი და ჯემალმა პირადად მე ჩამიტარა გაკვეთილი იმის მაგერად რომ მე უხემძღვანელო მსახიობს რა გააკეთოს თვითონ აქეთ გვასწავლი და რა არის მსახიობის ოსტატობა და ამ ეპიზოდში ამ სიტყვაზე ჯობია ესეთ სახე გავაკეთო ჯობია ესეთ სახე გავაკეთო ამაზე გავბრაზდე ამაზე გავიცინო და палитра миси палитра იყო ძალიან მდიდარი და ფილმის ერთ-ერთი ყველაზე კარგი სახე შექმნა ბატონ ჯემალ ღაღანიძემ. ერთი მარცხა ვამპირი ყავდა, ეს იყო ზარეცკი, იურა ზარეცკი და გამხელა ოსტატი და გამხელა პიროვნება ძალიან მაგარი იყო და ეს იყო იურა ზარეცკი იყო თავის დროზე ძალიან კარგი ქორეოგრაფი იყო, რომელიც გეგა კობახიძეს, რომელიც თამაშობდა ლაზარეს 10 წლის იყო მაშინ გეგა და ჯემა ღაღანიძეს ორი თვის განმავლობაში ცეკვას ასწავლიდა. ორი თვე, აი პატარა ფრაგმენტი რა არის ცეკვის, ორი თვე სწავლობდნენ იმ ცეკვას, რომ ყოფილიყო ისეთი პლასტიკა და ისეთი დახვეწილი ყოფილიყო, როგორიც გამოვიდა. ესეთი რთული პროფესია გვაქვს. იმან გაიელვა იმ ეპიზოდმა, როგორც შეულებრივმა, მაგრამ აი ორი თვე დილიდან საღამონდე გეგა საზვალი ვერტო შეიჭირა სუბაღდეოდა პიზი აჯება რა უნდა კაცო სულ ერთი წუთი უნდა ვიცეკოთ რაღაცა თენი დღე რატო გვაცეკვეს აი ეგეთი იყო კაცო სავასარი იყო იურა ზარეცკი ხო ნუ ძალიან ხო მომთხოვნი პროფესიონალი იყო კი ძალიან დიდი ბიჭა შენი გულისთვის დავძულებ ამ ხელა კაცი ყველა უხდი ამ ფრანსუსა ფულსა. ო, აი ხო ნემეცი ყავი ხო გიხდი. ევროპეისკი ნამე! ხო და როდესაც აი უკვე ჩირიკი და ჩიკოტელას ვიღებდით იქ რადიკალურად განსხვავებული როლი ხო აი ლაზარესა არავის არ უთქვია ჩემთვის ბაჩორის რომ ჯემალ ღაღანიძე აიყვანეო იმიტომ რომ რატომღაც მართლა იყო ასეთი წარმოდგენა ჩვენ ასე ვთქვათ კინოსამყაროში რომ ჯემალ ღაღანიძემ უნდა ითამაშოს უარყოფითი პერსონაჟები ან ვიღაც გადამთიელები ჯემალი იმასაც კარგად ასრულებდა. მე ვგრძნობდი რომ ჯემალში არის რაღაცა აგრეთვე როგორც გმირში რაღაც დიდი სიკეთე და ძალიან კარგად ითამაშე შენ ჩირიკი, ძალიან კარგად. მე მახსოვს ეხლა ეძახიან
კასტინგს არა? კასტინგო არჩევამს, არჩევა. და 10 კაცი დაგვაყენა შენ იყავი და мама თქვენი იყო. мама ჩემი იყო ხო? мама 10 კაცი ჩოხებში ვიყავით ბახშოში, გამოსხობილები და ერთ ფრაზას ვამბობდით. და ის ფრაზას ბახშოს. ყველა ერთა იგივე ფრაზა თქვი. ირემა ირემს ბალახი გაუწო და შენ გეყოფა და მეცო რაღაცა ამ დაგვარი. ყველა მოვთქვით, ეზო მე წამოვედი სახლებში და მე მოხდა ისე რომ ჩემზე გაჩერდა. ხო ისე ის შევდა სამედინერო. ისე და ფილმისთვის ისე უშუალოდ და ისე კარგად ითამაშე და მაგრო მაგირო ამ როლის შექმნაში ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია თვითონ რეზო ინანიშვილი. სცენარის ავტორმა. უდიდესი მწერალი. საერთოდ ამ ფილმის გადაღების იდეა იყო ეკუთვნოდა რეზო ჩხეიძეს, რომელმაც თქვა რომ გოგლა ლეონიძის მიხედვით უნდა გადავიღოთ ფილმი. მართალია ლაზარეში არის მოტივი შემოსული სოფლის შარაგზადა თუ გახსოვს. ის მერე თენგიზაბულაძემაც გადაიღო ის ანარქისტის ფრაგმენტი. არაჩვეულებრივი სახე არის ანარქისტის. ჩვენთან ანარქისტი არის თუ გახსოვს ისეთი კომედიური ბუჰონადის ტიპისა და თენგიზაბულაძე გურამ ნიკოლაიშვილი თამაშობდა და უკვე რამოდენიმე წლის მერე თენგიზაბულაძემ გადაიღო ნატრის ხეში იგივე მოტივი შემოიტანა ანარქისტის უკვე კახი მითამაშა რომანტიულიო შეყვარებული რო იყო აი როგორ რა არის ორი სხვადასხვა სხვადასხვანაირი მიდგომა ერთი და იგივე ლიტერატურული პერსონაჟის მიმართ და აი ესეთი მე რამდენასაც ვიცი ბოდიში ბუბა ესე იგი ლიტერატურული ნაწარმოების გადატანა ძალიან რთული ხდება იმაზე რა ქვია ეკრანზე შეძაზე ძალიან რთული ძალიან რთული ეტრო იმას თავისი კანონები აქვს იქ უფრო და მითუმეტეს ნაკლებად ამართლებს ხო მითუმეტეს თუ დიდი მწერალი რაც უფრო დიდია მწერალი და რაც უფრო ნიჭიერი არის ნაწარმოები ლიტერატურული მით უფრო გიძნელდება იმიტომ რომ ის დაკანონებულია უკვე ის ქვასავით ძლიერ გრანიტი არის და იმას როგორც კი შეცვლი შენ სხვანაირს რო გააკეთებ და აუცილებლად სხვანაირი გამოგივა. იშვიათად რო გამოგივიდეს, მაგრამ ნიჭიერი რეჟისორები ახერხებდნენ ამას, ახერხებდა ამას თენგიზაბულაძეს როჟოჩხეიძეს. და იმიტომ იყო ქართული ფილმი ძალიან ძალიან ძლიერი იყო, ამ ხრივ ძალიან ძლიერი იყო, მაგრამ რო არ ყოფილიყო თქვენაირი მსახიობები, არაფერიც ჩვენ რეჟისორებს არ გამოგივიდოდა. ჩვენ კადრის უკან ვართ, კამერის უკან ვართ. რაც და თქვენ ხართ ეკრანზე და თქვენ ასახერებთ იმ როლებს, რომლისთვისაც დიდ მადლობას. ბუბა, ეხლა ჩვენ. ეი, ქორწილია კაცო! იმ დანამდიდან აფტალალაია. დანამდიდან აფტალალაია. დაი დანამდიდან აფტალალაია. გაი გეკაცო, ვიდიო. შილიკი ხო ანდრეებიჩო? რა გამოგაშტერა, კაცო, ქორწილი ამათი, ქორწილი მაქვს. უშესანიშნავი, ჯერგერი პარტიორი, ჩემი პარტიორი იყო, უშუალო პარტიორი. ბადრი ბეგალიშვილი. ბადრი ბეგალიშვილი. რამდენი როლი აქვს შესრულებული, რამდენი კარგი, მაგის ჩაგდებული როლი მე არ მახსოვს. უნიჭიერესი მართლა. არც თეატრში და არც კინოში. არც ერთი როლი არ ქონდა ჩაგდებული მართლა. შორის, ფათაშორის. აი ეს ამ ფილმში ჩიკოტელას თამაშობდა, ხო? მამა თქვენს თამაშობდა. და აი ამ როლში უმაღლესი პილოტაჟი აი უმაღლესად დაამთავრა დაამტკიცა რომ ძალიან დიდი მსახიობი მართალია ძალიან დიდი ბედნიერება იყო ეს სასიამოვნო იყო და ეს ახლა რა თქმა უნდა ბადრის ის არის რა ქვია ღირსება ეს ყველაფერი არა შეძარახა ნაკლებად არჩევა მსახიობის არჩევა ამ შემთხვევაში და შენ რო არჩიე და შენ რო აიყვანე ბადრი ამაში შენ დიდი როლია და დიდი საქმე გაუკეთე ბადრისაც და რა თქმა უნდა ფილმსა. მადლი და მშვიდობა მომიხსენებია ყველასათვის. ბობდან და რა არ დაგჭირდა ხოლმე. ძალი დაგი, ძალი. არ დაგვე. არა.
ეხლა არჩევას მართლა დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ უკვე არჩეული ყავდა მსახიობები, არ ყავდა თეთრუა, რომელიც გოგლა ლეონიძის ასე ვთქვათ შექმნილი ლიტერატურული ნაწარმოები იყო და ვეძებდით კეთილი ღიმილის ლამაზ არაჩვეულებრივ ნაზ გოგოს ვეძებდით ძალიან ბევრი და ძალიან კარგი გოგონა გავსინჯეთ ასე 12, 13, 15 წლის, აი რო აი ახლა რომ წიფდება რა, ახლა რო ქალდება და პირველი სიყვარული რო გაუჩნდება და ინო სტუდიო უკვე გადაწყვეტილი მქონდა რომ ნუ ვერ ვნახე ის, თუმცა რამოდენიმე ძალიან კარგი იყო. მე მახსოვს ერთი ამბავი მინდა მოყერო, იან ინიძე იყო მაშინ და ია ძალიან მინდოდა რომ ეს ეთამაშო, მაგრამ ია მითხრა რომ ბუბა ბიძია, თუ კოცნა იქნა მე ვერ ვითამაშო. კი მე ვთქარი კოცნა უნდა იყოს, შეყარე არა მე ვერ ვითამაშო და შერცხა და გაწითლდა და ვარი მითხრა ისე რომ მქონდა ასეთი პერიოდი იყო და მაშინ არ იყო ჩამოყალიბებული პროფესორი და ასე ვთქვათ, ну ძალიან გული დამწყდა, მაგრამ მე თქვი რა რას იძამ ახლა ვიპოვი სხვა სხვა ვერ ვიპოვე, რამინდა უკვე გულგატეხილი ვარ და ამ დროს კინოსტუდიაში მოიყვანეს ერთი გოგონა, რომელმაც რო გაიღიმა მოინუსხა მთელი კინოსტუდია. მე არ ვიტყვი. არ ვიტყვი ვინ არის, მიხვდით ვინ არის. ნინი დოლიძე, მე მახსოვს ნინოსთან მქონდა ძალიან რთული სცენა გადასაღები. უნდა ნუ мама რომეო და ჯულიეტა არის რა ქართული ვარიანტი, კახური ვარიანტი არის რომეო და ჯულიეტასი და ორი მოწინააღმდეგე ოჯახი ერთმანეთის პრები არიან, განსაკუთრებით ნინოს мама ჩიკოტელა. ჩიკოტელა რომელსაც ძულს შირიკი. შირიკს არ ძულს ჩიკოტელა, მაგრამ ის გიჟდა ხო და ამაჩვილებს ერთმანეთი უყვართ. ეს გოგლას არაჩვეულებრივი სიუჟეტი არის გოგლა ლეონიძის და ну ганистис ახა თეთროა განისთვის რომ ვერ მიყვება ცოლად იმიც დაარქვა გოგლა რეონიძემ კიკრიკიკო კიკრიკიკოს ისე ეძახდნენ მაგრამ ისე კახური მეცახელი არის კიკრიკიკო და ას თავისი კიკრიკიკო უყვარს ძალიან და მიდის ეკლესიაში და ლოცულობს მე მაგარი სცენა ლოცულობს რომ ღვთისმშობელთან მარტოა და შეესთხოს ღვთისმშობელს რომ ღვთისმშობელმა დახმარება გაუწიოს რომ კიკრიკიკო კარგად იყოს თან ის იმუქრება мама თოფით დარბის რომ მოუკლავი ამას ეშინია და ერეკლეს თამასუქია ხარა გული თუ რაღაცა საბო თამასუქი როა ერეკლეს ერეკლეს მე ჩემი მიწა არის დაწყბულიო ამას კითხო არის ხო და ნინოც აქ ფილმის კულმინაცია სცენა გასაკეთებელი და ეხლა უნდა იყოს ძალიან გულწრფელი უნდა ტიროდეს უნდა არა ღაპაღობით არამედ ნუ აი ღვთისმშობლის მიმართ მუხმოდრე კი რო გეხარ ეს სცენა უნდა ითამაშოს 13 წლის გოგომ 12 13 წლის ეკლესიაში არის სცენა ეკლესიაში არის სცენა და ძალიან გაგვიჭირდა ამ სცენის თამაში იმიტომ რომ განწყობა ჯერ ვერ ჩემი ბრალი იყო მეც გამოუცხელი ვიყავი როგორც რეჟისორი მაშინ მაგრამ მე მივხვდი როგორ უნდა განვაწყო მსახიობი და ნინო მივხვდა ამას და ძალიან კარგი სცენა გააკეთა Okay.
აი ესეთი ასე ვთქვათ ეპიზოდი იყო, რომელიც ნინომ გაიარა როგორც არ ვიცი რა, ძალიან კარგად იმუშავა და მე ვთქვი რომ გამოვა ამისგან მსახიობი თქო. ეს მოტრიალდა და წავიდა მედიცინაში. ესე გვიღალატა ნინომ. არა, გუბარაში ერთი საკმეტი პატარა ისტორია მინდა მოუყვე ჩემს, აი რატომ გავაკეთე ესე, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩემი სიცოცხლეს დაჭირდა დედაჩემის ამ ქვეყნიდან წასვლა. დედაჩემმა ფაქტობრივად მაჩუქა მას სიცოცხლე, იმიტომ რომ ის ექიმი იყო ისიც, 29 წლის ქალი, წარმოიდგინე. ეს ისტორია არავინ არ იცის, მე ამაზე დაწერილი მაქვს ალკე ისტორიები და მე რომ შევეწირო ამბავს გავაჩენო და ჩუმა და გაგაჩინა და გადაყვა. მან იცოდა რაც მო. რო დაიღუპებოდა. დიახ, აი ეს არის მთელი ისტორია. ის კი არა რომ თქვა უცებრო გარდაიცვლება და ამ ანაფსიოზნალა, ეს იცოდა მან ყველაფერი. აი გმირობა. ხო, აი ეს არის გმირობის ტოფასი და მე სულ მინდოდა რომ რატომაც გინეკოლოგია მინდოდა, მე აგინეკოლოგია, მაგრამ მე კი მივხვდი რომ მე აგინეკოლოგიისთვის მე არა ვარ დაბადებული, იმიტომ რომ ძალიან რთული პროფესია და აი თუთა მამაკაცური და 24 საათი და მე ერთი ესეთი კარგი აღარ არის ის ქალი ცოცხალი ქალბატონი ელიკო ბარამიძე ღმერთმანათელში ამყოფოს და მოკლედ იმ ქალმამთან ნინ არ გინდაო შენო, შენო აი ეხოსკოპია. დღეს მიანგინეკოლოგები ჩემს გარეშე, ანუ ეხოსკოპიის გარეშე არ არსებობს და საერთოდ ნებისმიერი მედიცინის დარგი ეხოსკოპიის გარეშე და ხა უფრო ზემოთ წავიდა, მედიცინა განვითარდა ძალიან და ხა MRI და ეს მაგნიტური რეზონანსი და ეს კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგრამ ყველაზე ხელმისაწვდომი ადამიანისთვის რომ გაიკეთოს ეს არის ეხოსკოპია, რომელშიც ხელის გულზე ჩანს თქვენს ორგანიზმში რა ხდება. ასე რომ აი ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება, რომ მე მინდოდა აი დედისთვის მიმეწყნა ჩემი თავი, რომ მე გამოვსულიყავი ექიმი და დახმარებოდი ადამიანებს. პატარა რაღაცებს წერ და მოკლედ პატარა ისა მაგ აი პატარა ზღაპარი დავწერე ფაქტობრივად ჩემი დედის ისტორიის შესახებ. და ისეთი ლამაზი ზღაპარი გამოვიდა, რომ აი ძალიან ლამაზია და სხვათა შორის ერთხელ რომ კითხულობდი და ჩემი შვილიშვილი, პირველი შვილიშვილი, ნინიკო, მისმეს ისო შენი დედიკოაო, აი ის რო გარდაიცვალაო, ბებო, ეთერი ბებო. ისე კი მან მიხვდა გესმის რა, ხო, მოყვლილი მაქვს ხანდახან ისა და აი ზღაპრის იმაში გავაკეთე ისე ლამაზად იყო და არა იყო რა და ძალიან ლამაზად გამოვიდა და ასე რო პატარას ისა ესე იგი ყოველი ღმილის უკან ცრემლის არის. აი კი. არი ახლა ასეთი კადრი ფირში. აბას ყავს სამი შვილი, სამი ბიჭი. ორი პატარები, 4-5 წლის ალბათ. უფრო პატარა, უფრო პატარა. და ერთი რომელიც მე ყვარობს და აბაზე თელი ფილმი აგებული. ეს ორი პატარა არის კადრი ესეთი. ეს ფადურზე ღერის კონტრაბა თვა ჩირქიზე რაღაცას, ხო და კისერზე აზის ეს ერთი პარ კონი ტყუპები იყო, ტყუპები იყო და ხო და კისერზე აზის ძმები და არის მომენტი ერთი მდუბლი მე უსმად ბუბას მოვიდა, მოდი გავაკეთოთ რომ ჩაგავსავ რა და მე ვთქვა როგორ ახლა რამე ხოღან გამო არა შენი უნდა ითამაშო და ვითომ ვითომ მე უნდა ვითამაშო ერთი დუბლი გაკეთა და მე დუბლი და დუბში ახლა იყო შესვენება პატარა მე ამდენი და შუ ახლა გადმოსვი ბავში დაისვი ბავში გადმოსვი და არის მომენტი რომ არ გადმოსვი და მისა და ესე ზია და უშვა ძიგზელი თბილი ბოთ სინამდვილეში ჩაგა. მე მოდიდა ბუბა მე უთხარი გადაიდე დახდია მე უთხარი ხო და გავიდა წლები. გავიდა 10 წელი თუ რამდენი გავიდა მე თეატრში რომ დავდივარ ზემერზე ჩამოვდივარ ავტობუსით მაკადა ხო და მაშინ და რუსთაველის ფეხი დაავლა მიყვარს თეატრამდე. გადმოდის მხატვრების ის რა აქვე გამოფენა. მივიდა, მივიდა და ვიღაცა ძალიან ისეთი გაცირული ხმით რაღაცა. მამა, მამა ყვირიშას. მე არ მიხედე, ვიდო მე შვილი ყავს, გოგო ყავს ერთი და. არ მიხედე რა ვიღაცა შვილის მამას ეძახის. ბიჭო, მივიდა ერთი რამიში, ორი რამიში, ეს ხმა მიახლოვდება. მამა, მამა, მამა. როგორ შეიძლება მოიხედე ეს კი ვიდა? ზალიკო. ხა, ნუ გასულ, აჩი დღას.
აი წერები, ფეხებს იდგას წერები, ახლა წერები. არ იცნობ. არა, არ ვიცნობ, ვერანაირს არ ვიცნობ, ასე. რა იყო, მაგრამ ვიფიქრეს და დაღრათ და ვერ არის. ფორმა ცოტა ისეთი ქონდა რაღაც თანამედროვე, არა. და უცბად ადამიანური ხმით მეურია. ბატონებად მეც ისწვიდა, ვინახე? აი, ვერ. ჩირიკი და ჩიკოთა და შიო, როვიჯიქიო, ზოგზეო. ზოგზეო გეჩიო. შეიძლება მე თერორში არ არა თქვა, დღემდე არც ერთი ამბავს არც მეორე რომელი იყო. აა, უბებიდან. არა და დამეგორდით, რა. ოჯახური საიდუმლოება. ორივე ძმა, აი, აი ხატრები. კი, ძალიან. ძალიან სახელოვანები, ძალიან დიჭები. ვალიკო სულაკაურის ბიჭები. შენიერი. ო, ო, ზალიკოს ბიჭები, ზალი, ზალა დავახლოვდი. ოჯახში მიმიყვანეს სადღაც გაბაცნეს სულაკაურები. და ესე აი, ეგო ჩვენს ხო, ეს გამი გრდა შაშვირა დომცა მეგიდა თუ გადერის სიტყვა გადრავაი ალიალად გამეგიდა აბა გაიხსენე რამსახიობები იყვნენ ჩირიკი და ჩიკოძე რამაზი იყო ხო რამაზი იყო ჩიკოძე რომ ღერის იქ იტარამაი ჩირიკო იყო კაცო ისა რა ქვია გაფერაძე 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 იყო ლაფერაძე მართალია ხო მე რაღირანიშვილი და რამდენ რა ვასილ ჩხაიძე ალბატონი ჯიგრაშვილი ხო ლეონა ჯიგრაშვილი მარინა თხილელი ჩემი დედის ქაბატონი მარინა თხილელი რომელმაც ჩემი დამაგრიჯა ისე დღესაც დაგრიჯა გადაღე როგორ იყო მოკლე გადაღებიდან ვის ჩამოვთვალე ამათთან მოდის ვიხდი და თავალი როლში იყო ვირი მიერე ხო ერთი ხო მოგვიგდა მოგვიგდა ერთი მოგვიგდა და აუცილებლად უნდა ვახსენოთ ჩემი პარტნიორი გელა გელა გონიაში რა ჩვენ სათაშორის აღარ არის გელა ხო აი შეკითხულობი გელა ეს არის რა მოცეკვავე აი ხალეა მე მგონი რა ხო კი გარდაიცვალა ის შეხვედრა სადაც იყო კი და ისე დამწყდა გული კიკრიკა ირლანდიელს ეძახდნენ ირლანდიური გარეგნობა აქვს ამბირმა გაგვაწვალა ჩვენ ვაიმე ეს ფინალი არის როგორი გვახსოვს ყოველს ფინალი უნდა ვირი შეჭამს იმას ამის გრაგდინი როა საბუთს და უნდა პირში ჩაუყოს ხელი ჩიკოტელა ჩიკოტელა ბადრი უნდა ჩაუყოს და გამო შეიძლება ვირზე ბადრი მე მაგის გამკეთებელი არა ვარ შეიძლება მაკლია კიდოს გამოყოლ ხელი მომჭამა არა თელი ეს კისტი უნდა ისა რა ქვია ტევანი უნდა ჩაუდოს ფიში ის უნდა ჩაუდოს ვირს და გამოუღოს გრაგნილი ო და შეიძლება უნდა ბრუნდა იმა რომ მოგვიწოს ბოლოს შევი ის წიღდებაც იყო და შედის და ყველაში გაუკეთეთ ლაგამი ხის ხის ლაგამი რომ ვერ მომ ხის რომ ასე ქონა პირ დაღებული და ბავშვი იყო თუ ხანი იყო თუ ყველა უყო და ხეს ის აი აი ბადრბიჯია ბადრბიჯი ვირი როგორ იტანჯებოდა ო ო ლეშკები თქონა დამაგრებული ტანზე მაგრამ მაინც კინოში კარგად ითამაშა არა ვირმაც კი ბოლოს მაინც გააკეთა და მაინც ახლა და პროფესორი კაცი იყო არ გაკეთე და ჩაუყო ხელი და ბოლოს მაინც გა და ეხლა ის რომ უნდა ეჭამა როგორ უნდა ეჭამა ქაღალ შვარში ეჭამდა ვირი ხო ვირს უნდა ლავაში გაუკეთე ლავაში გა ო ლავაში გაუკეთე დავამარილეთ ლავაში და დავახვე და გემილი და რაგნილი კი არ იყო ლავაში ხო გამახსენდა გამახსენდა რაგნილი როგორ შეჭამდა და ლავაში გავაკეთე და დავამარილეთ რა ხო ხო შენ მიშველი ოხ შეთამგლე შენა ეს რა უხრია ხა ბიჭო შენ შაუყავი ხელი თუ თითო წაკს ხა აო გაიხარე გაიხარე თითო და ხა უყურე ხა ნონი ვიცი ამის სამალი ვიცი სამალი ხა ფურალი ხა ხა აა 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 ა
მარი ლიჩენზია ტიგონელ მარინა თვილენო არა როგორ გაგлахა მოყე ესე იგი მოკლეთ უკვე რომ მოდიან და უკვე რომ ფაქტიურად მე და კიკრიკიკო მოკლეთ ერთათავად და მოდიან და ულოცავენ ამათ და მარინა თვილენ და ეს ამბავი ხომ ხდა რომ უკვე გაანთავისო თან თქვენ გაანთავისოთ და ეს რამხელა რაღაცა მაგრამ ეს არ უნდა აღიაროს ჩემ მამა მტრები არის ხო მტრები არიან და ეს მაინც მონტეკი კაბულეტი ესო და ეს მაინც ხო და მარინა თვილელი ნუ ძალიან ისეთი ემოციური ქალი იყო ძალიან მაგარი მსახიობი და მე ხა აქამდე მქონდა თმები ხო და რომ მოვიდა და ესე ვდგევარ ესე და რაკეთი ცეთროშე პონკი და თმებში ხელი ესე იგი ისე მომკაჩა და დღესაც მახსოვს აი ესე მართლა სერიოზულ არა არ გავატა სხვაჩერის ინდობდა და არ გამოდიოდა ჩანდა ეკრანზე რომ ბოლომდე და ხო და მაგრამ ხაჩე მე არ ვიცი ხოვე მარინა მოკაჩე დაგლიჯე თმები მო დაგლიჯე თქვა გოგო რაკენი გოგო რაკენი საგურამოში ქონდა გადაღება გახსოვს საგურამოში რა გამახსენება აი 50 წელი გავიდა ვენახში ქონდა გადაღება აი იქ მეუნები რომ ირემაინე ვეხმარებით ხო ჩემი მამულში ვარ თუ რაღაცა ეგეთია და ელოდები შენ ღრუბლიან ამინს ხო ის ეპიზოდი ღრუბელში უნდა ყოფილიყო ხო ღრუბელში უნდა რომ ერთი კადრი მზეში მეორე ღრუბელში არ გამოვიდა ხო მე თქვენ ისე მოვიდა ღრუბელმა არა აკლემს უნდა გავდეს აკლემს რა ჩემე მაიცინ რატო ვაბობ ავსიცხეში კაცო ვარ იქ ხეებია და გადაღების მოედი და სადაც ესე დაახლოებით 25 მეტრში სკოლა და ამ სკოლაში შესვლები რო ე ბავშვები მოსვლები და აღურებენ ჯამალაღამიძე რამაჩიკვაძე რამაზანზე ყოფილა ჩიას უკვე რამაზა აი მაგასვლები გაჩენი ხო გახსოვს მოსვლეხარ ისო მოქშირა ნაფერაზე თავსო შველა ვიღაცება ჩაიძილეს ბაკანაში წაიყვანეს ცხეთის სადგური როა იქა ღვეზელებია ცხეთურიო ხო იცი და იმა თავისავს მოვარდა და ამბავი მოვიდა ეს აზღალი მსახებები მშვენები და ასასვლელი წავიდა ღვდილის ასასვლელი ამბავი მოვიდა იქაო სადგურზე ვიღაცა ღვდილი ისე დათრო იქაო ჟურებს ეს ერთი ლაფერაძე ახლა ჩვენ არ დაგვატიჟე არა რავაზა წინუდეს რავაზას აპარატურა რაღაცა მაგნიტოფონსაკა და ბავშვი მოვიდა შექტებელი იყო გონი ახალი კარა ღობის იქით არიან ბავშვები უყურებენ გახაჩქაძე აბა ეს მასა ჯემალ გახაჩქაძე გახაჩქაძებული თეთრი არჩია წითელი ის ხელსახოებით და უცბად რამაზე ეუბნება ბავშვებო ჩვენ რომ მოვდიოს იცვა კიდოს გასასაღებათო დაგვიბარესო სამედისტროშიო თუ პიონერ სასახლეშიო სასახლეშიო და გვითხრესო რომ თქვენ სადაც იღებთო იქ ახლა სკოლაო და თუ რამე დაგჭირდებათო დახმარებო ანუ რაღაცა ეს თოხი დაჭირდებათო წრელი დაჭირდებათო რაღაცო უთარდე მოგიტანენო და თუ რაღაცა შოთის პურიო ან ეს არა ბაშკირიო ბავშვები უსმენდი წავიდა ერთი გაკვეთილი გავიდა მეორე დამთავრდა სკოლა და მოდის თონის პურე ხო ესო და ვითხრესო რომ აუცილებლად და ვის მოიტანო რამესო ხო დაგეხმარება თუ ჩაიწერეთ აქაო და ჩვენო პიონერს და დაფიოში გამოაცხადებთ დაფიოში რადიოში ვიტყვით მაშინ მაგარი იქ ამბავი მოხდა აიმე ო ძალიან უკვე სერიოზულობაში სერიოზულობაში 50 ბავში მოვიდა და სერიოზულობაში ყავს აიმე ეს რამე ვქარო რამაცაოს გაჩერდა მაგა ფორმარილი ხა გაგახშენო საგორძილო თელმაზობელმა უბა გაგახშენო გაჩერდა მანქანა ბახშოს აი ბოსკუჩები რომ ხო აი იმის რა საბარო მოსწრო. ეს სოფელ გუდალეთში ვიღებდით ამას. ხო, ეს გუდალეთი არ იყო. ეს იყო საგურამოში? ხო, ეს საგურამოში. ეს მომენტი იყო საგურამოში და
უცმათ იღება ყარები და გადმოვიდა ორი ახალგაზრდა ასწია ჩავები და ბიცვალებული ისა და მოწნული ისე ოციანები ხო წამოიღეს და შემოიტანეს ეზოში ახლა რამაზა რა ხდება მე დედის წლის თავი გვაქვს ჩვენ ხო და ჩვენი სახელი ჩვენი ოჯახის სახელი თუ გვიდავრო თუ შეიძლება ეს და რამაზა ატივი გვეციტო და რა რამაზა გაგიჟდა ხო თქვა არა ჩვენ ვიხუმრეთ არა ვიხუმრეთ არ იხუმრეთ და დადა გვიდა რა აი აი ეს ზაფხანე ეს აბა ელები გავხუჩოდა ელები სურდაშენი ელები გავხუჩოდა და ბატონმა ბუბა გაიხსენოს ის ეპიზოდი ჩვენი ძალიან ისეთი ეპიზოდი იყო მე და კიკრიკიკო ანუ თეთროა და კიკრიკიკო პირველად რო აკოცებს კიკრიკიკო მოკლედ აი რაღაცა სცენარია ესეთი და მოკლედ ესე იგი შენ მე რა მახსოვს იცი მარინა ჩემთან ხო არ მახსოვს მე გეტყვი მოიცადე ხო და მახსოვს რომ პრობლემა იყო პრობლემა იყო იმას ხვენოდა შენ იყოცნა ხო და მე როგორ შენ ესე იყავი მე ყოცე მე ვიყავი 13 წლის მაგრამ ვაფშე არანაირი ის რეაქცია არ მქონდა დგევარ ესე და ჩემი მარინა უფროსი და მოკლედ ჩემთან ერთად იყო იქა და აი ხლა შეხედეო რა ამასო ბიჭიო ლამისო დადნაო გაწითლდა გაყვითლაო ლამისო მოკოდე ჩავარდესო და ესო დგასო ესე როგორც აი თეთრი კედელიო ეს მაგრამ ის კაი წერა გამოვიდა სხვათა გამოვიდა ხო ბუნებრივი გამოვიდა მაგრამ ну бичи უნდა წავიდეს საკოცნელად და იმას ხვენოდა კაცო ხო იმიტომ რომ ის ძალიან ისეთი ხა მაინც ქართველი კაცი კდემა მოსილია ძალიან ესე პროფესიონალი რო არა ბავშვი ვიყავ პროფესიონალი სხვაშორის ძალიან ვიყავს ზურიკო ყიფშის თავის სახეობები და კაცობის ინვალიდობა ზურა დიდი მსახიობი ინვალიდე და ზურას ჰქონდა ინტერვიუ და მოისმინე მე და ესეთი ფრაზა თქვა სახიობსო თუ რეპეტიციაზე და ბიტუმეტე სპექტაკლზე რაიმეში შეცხვებაო იმიზე სახიობი არ დადგება ჯემა მე მინდა გაიხსენო შენა გეგასთან ჩხუბი ლაზარესთან აა ფილმის ფინალი რო არის და მახსოვს შენ უკმაყოფილო იყავი იმით რომ მეც გძნობდი რომ ფილმი არ გამოვა თუ რაღაცა დრამატული სცენა არ იქნა ბოლოს შენი როლი იყო დიდი იმიტომ რომ შენი აი პროფესიონალური შენ ხო არა ფილმი მთავრდებოდა ისე ფრაზა მითხარი შენ მე ბოლოს იმიტომ შემოვინახე ეს კადრი რომ ნაღდათაც რო იყოს უნდა შემო ეგეთი რაღაცა იყო გეგაზე ჰა შედა გეგამ მე და გეგა მეც გეტყვი და თვითონ მეხვეწებოდა ხო გეგა როგორ მეხვეწებოდა ბიჯერჯება მირჩევნია ერთხელა შემოთო აი ნამდვილად შემოთო ვიდრე ექვსჯერო დუბლში შემოთო იცი როგორ იყო როდესაც ვიღებდით აუცილებლად უნდა ყოფილიყო ნაღდი ჩხუბი. ჰო, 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 ჰო. ნაღდი ჩხუბი თუ არ არის, იმის იმიტაცია. აიგე? არ გამოდის რა. ნუ ყოველ შემთხვევაში იმ სცენაში მე არაფერი გამომდიოდა და ჯემალს ეცოდებოდა ხა 10 წლის ბიჭი. როგორ უნდა გაწირო? სიყვარდი კაცო. ხო, იქ სიყვარდა. ქვაფენილზე. ქვაფენილი იყო კაცო. ეშინო და რამე არ მოვიდ გამანებეთ არ მინდა არტისტობაო გარბოდა საერთოდ ამას მე ვერ ამწუ აი როგორც ვითომ ურტყავ მაგრამ როგორ არის რომ მოუქნევ ხელს აი ლოყასთან იქ ამოხრუჭებ ხა ეს ჩანს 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 რო აი ეკრანზე ჩანს რო სიაბანდია ბოდიში და დარტყმა არის სიაბანდი გეგა მოვიდა ჩემთან და მითხრა ჯერ რო ცემოს ბუბა ბიძია უთხარით რომ ცემოსო მე უთხარი, მე კი უთხარი, მაგრამ ნუ რა ვიცი ახლა რა შეიძლება მოხდეს ეში? მეც მეშინია მე უთხარი. მარლამ ქვაფენილზე
თავი არ დაარტყა რაღაც არ მომ. ხო ძალიან დიდი. არაფერი არ მომივა და ბოლოს მივიდა ამასთან. 6 დუბლი გადავიღეთ. 6-ვე გადასაგდები იყო. მე7-ე მე8-ე დუბლი ამან ვერ გაწირა, მაგრამ სახელის ოსტატობა თლიანად ასე ვთქვათ კონცენტრაციაში მოიყვანა მთელი თავისი ცოდნა და ბოლო მომენტში ისე დაარტყა რომ თან დაარტყა, მაგრამ არ გაწირა. ეს უკვე აღარ ჩანს ეკრანზე. და ძალიან მაგარი სცენაა. ხო, აღარ ჩანს ეკრანზე, რომ არ გაწირა. ხო, მაგარი. რაც კარგია. მიკბინა, მიკბინა და ციფშულ წყალი გულში რა და ვარდებოდა კაცო. აი, მიკბინა! ჩაღლი, ჩაღლი! აი, ადლობის მაგიერი, ადლობის მაგიერი. აი, მოკლე გულ, ჩაღლი. შეგმაც ხაპლუს. აი. აი. Ах. Ах, вот. Моди, скука. Ах. Моди. А я ведь ей. Окла, захли шилма. Цали. ეხლა ლაზარეში პავლეოში ხოდა გადაღება და ბუტაფორიული საჭმელები ელაგა იქ ხო ისა დუქანი არაა და სანტრილით იყო გაკეთებული კაცო კიტრი და პამიდორი ელაგა ხო და როგორ იცი აი ნატურა აი იტყვი მოვკიდე ფაზა შევჭამო რა ნამდვილი გეგონება ნამდვილი რა რატო იყო იმიტომ რომ არ შეჭამოს იმამ საქმე ხო ეგაც იცი შედა მომხდარა ეგეთი ამბავი კი ჭამე ხოლმე მსახიობები და მე რა გადაიღე არ იყო ბუბა არ იყო ვარიანტი რომ ვინმეს არ ეთქვა რომ ნამდვილი მაინც იყოს რა შევჭამ ნამდვილი მაინც იყოს ეჩა საბოლოოდ და საში დიდი საუზმეზე კიდრი დავიდეს და ავი კიდრი და ჩავიდე ჯიბეში და საბოლოოდ გადაღებაზე ადრე მოედი და როგორ მოიწმინე კიდე შევშვალე ადრე აკაციშვილი იყო შევშვალე ერთი კიდრი და ველოდები რეპლიკას ვიღაცამ აუცილებლა უნდა თქვას ნამდვილი ნეტა ნამდვილი იყოს და მაჭამოო და არ მაინც არავის და მე ისო ნეტა ახლა ეს ნამდვილი ეს ავიღებდი აი კიტს და შევახრამნე და ხაყა მე შეჭამ შევჭამ და ვაი შაგაჭო ხალხი წაიცა ეს ნამდვილი მარტელი კიტრი ნამდვილი ეს არტისტები რა ხარდა გეგა ხო, გეგასთან მოკლედ ჩიტის რძეში ვთამაშობდით, ქალბატონ სესილია თაყაიშვილთან ერთად. ეს იყო პატარა ის არის, რა ქვია, ზღაპარია, მაგრამ აი გეგა მართლა ძალიან აი პროფესიონალი იყო. თავიდან ძალიან მიშა გობახიძის შვილი და ნათელა მაჭავარიანის შვილი, ორი შესანიშნავი საქმე. და გურამ ფირცხალავა თამაშობდა. გურამი თამაშობდა, გურამი თამაშობდა. გურამი შო ძალიან ბილბილი. ჯადოქარის როს თამაშობდა სხვა. და იქ სხვათაშორის იქ ჰქონდა გადაღებები აფხაზეთში. აფხაზეთში. იქ ახალათონში და ვაიმე კარგად მახსოვს ეს ყველაფერი და აი გეგაზე ძალიან წდება გული, რომ აი ან თუნდაც გელა. ესეთი კარგი ხალხი წავიდნენ ძალიან ბევრი, ნუ მეგობრებო, ჯემალ ღაღანიძე კინოსა და თეატრის მსახიობი. უბრალოდ თეატრისა და კინოსა მსახიობია. გინ თეატრში, გინ კინოში, გინ ტელევიზიაში, გინ რეკლამაში, სადაც გინდა ითამაშებს ჯემალი ნებისმიერ როლს. ჯემალი თეატრის მსახიობი არის უფრო იმიტომ, რომ თეატრალური ინსტიტუტი დაამთავრა, სცენა კარგად იცის, სცენაზე არის როგორც თევზი წყალში. მოვლილი აქვს მთელი მსოფლიო. მას რამოდენიმე სპექტაკლით მართლა მთელი მსოფლიო მოვლილი აქვს და მარტო კავკასიური და კავკასიური 30 ქვეყანა მოიბა მარტო კავკასიური ერთი სპექტაკლით ჯემალ მე მახსოვს თქვენ ძალიან სანერვიულო პირველი სპექტაკლები ქონდათ კავკასიურის ლონდონში რაღაცა კი ცოტა ისეთი შეიძლება უცენზურო სიტყვა არა მაგრამ მიახლოებული იქნება მაგრამ მაპატიეთ მიახლოებული მექსიკაში რო ჩავედით, მექსიკაში ბავშვი არ დაყვას, ხო ისიც ბავშვი თამაშობს 10 წელს. ხო, კავკასიურში. და ბავშვის აყვანა არ ხერხდებოდა. არ უშვებდა. თიაცაც არ არწყობდა, იმიტომ რომ
დედა უნდა წამოყვესა დედას მამა არ უშვებს და მამაცუნაც აიყვანო და თელი ამავიდა და სადაც ჩავდივართ იქ ვიყავთ მიში ბავშვი მიშიკო ჩავდით მექსიკაში აღმოჩნდა ძალიან სულ სიტუაციაში ჩავარდი რა ხდება პროფკავშირები ბავშვებს ამასაკის ბავშვებს უფლებას არ აძლევს ღამის სპექტაკლებში თამაშის აუ აწყდა ერთი ამბავი რა ვქნა და აუ როგორღაც იყო სამინისტრო აიქაც კულტურის სამინისტრო როგორღაც რობიკოს თხოვნი და იმის თხოვნი წავიდნენ იმ კომპრომისზე რომ ერთი საღამო ერთი ბავშვიო თუ მეორე საღამო იგივე სპექტაკლია არ შეიძლება ახალი ბავშვი უნდა იყოს თუმცა ერთი ღამე უნდა ითამაშოს ერთმა ბავშვმა აი ეგეთ ძალიან კაცი ძალიან სიმკაცრე იყო და ამ დროს ჩვენ როგორც მექსიკოში გვაქვს სპექტაკლი, ისე გასულითი სპექტაკლი, როგორც გორში გასულა. აი გუანახუატო იყო. გუანახუატო, პოემო არის ეგეთ ხალხი, პატარ ხალხებია, იქ გასულები გვაქვს. და გვაქვს გუანახუატოში ის ისა სპექტაკლი. ჩავედი და ერთმა აცხონოს ნესტორი ჭილაძე, დირექტორი შე, რობიკო უთხრა ბავშვი მომეყოლეთ, ვიდო ბავშვი ხო უნდა იცოდეს რაღაც რა გაიქცეს, გამოიცეს, უნდა ითამაშოს. ხო, რეპეტიცია ჩავატაროთ. წავიდა. წავიდა, ვიცი, მოდი 800-ზე იწყება სპექტაკლი, მოდი. ვის ნახავარი გახდა არჩენი. ნესტორია და არც ბავშვი არავინ არის. სპექტაკლი იწყება. იწყება სპექტაკლი, რა ხდა საუყო და უცბად გამოჩნდა. მოდის ნესტორი. მოდის ნესტორი და ბეროვარ ავსიგძე. გამხდარი, მულატი, მოყავს ხელით მოიყვანა და მაღალი ბავშვი. მომიტოვეთ ხო. აი სექსუალურად ახლად მომწიფებული გამოყრილი აქ ხო ეს ულაშები ულაშები და პრიშკი აქ არის ხო პრიშკი რომელო მომკანიო არ ვიციო პროგრამში შეიძლება თუ რა ხდებო არავინ არ წამოყო და არავით აი ამანო ეს ვიციო რომ დამთავრდაო ხედა რომელო გაგიჟდი გასო რა ხდება რამაზიზე მაღალი აბა რამაზიზე მაღალია ჩემზე მაღალი და კახიზე მაღალი კახიზე მაღალი აა რა ხნა მამა მისიო გვაფინანსებსო მამა მე ამ სპექტაკლს ერთ სპექტაკლს წადე რა კომპროვიზო მე ბანკეტი აქო შეკვეთილიო რა ნუ რა ხნა რობიკო დახუჭა თვალები რა ну сам за агар იყო აა მოახლა სპექტაკლი მოვიდა ისე და ტახტზე რო დგას ის რა ქვია აზდანი რამაზი და ბავშვი ყავს და წინა პლანზე სულ წინ იზა გიგოშვილი და იზა თამაშობდა სასან ესე 4-ზეა ისე წაღუნული და ამან უნდა ბავშვს და სწადი და აბარებს ბიაკოთნებს გრუშეს ბა და უნდა გაიქცეს ეს ბავშვი და ესე მოეხვიო და გავარდა ეს ბავშვი და მოეხვია თუ არა რამაზა დავიღუპეს ქართველებო გრუშემო აი ბიჭო რაჩენი ვინმე იქნება ქართო არა გადა თავი მოგე მომარა იძახი ის რა და მომართებო აი შენ ისინის მთელი დასი ხო იცი რომ ამხელაც კი ამხელა ხდება და მიტუოდე ამხელა იყო კაცო სცენაზე ყველაფერი სასაცილო ხდება რობიკო პასე კლასებს ატარებდა. ხო. და ისეთი ამბავი, რეჟისორი, ისეთი ამბავი, ისეთი ამბავი და აი ეს როდონის მე მახსოვს რეცენზია. როდონის პერიოდი იყო, რომ რამაზას შეარქვეს ქართველი ოლივიე. ოლივიე. გეტყვით მეთქვენ, მე პირადად მაგ წაკითხული და ლიტერატურაში არის, ძალიან გაგვიხარდა და გაგვიკვირდა სულყოლას ინგლისელები, არა ერთი, არა ორი, არა ხუთი. მასიურად წერდნენ თეატროდნეები და მსახიობები, რომ ჩვენი ინგლისური თეატრი
უნდა გაყვეს ამ გზას. ხო? აი ესეთი. რომელიც ქართველებმა ჩამოიტანეს. მე არ ვიგონებ და არ ტრაბახობ და არაფერს ტყელს არ ვიძახი. როგორ უნდა დაძგათ დღეს შექს ხაშუშალს? ხო. დაასწავლეს კავკასიელმა ქართველებმა. ხო. რა არის გააზრება სპექტაკლის? ჩვენ ინგლისურ ნაჭუჩი ვიხარშებით და ვერ ვხედავთ როგორ განვითარდა მსოფლიო თეატრი. ეს იყო ძალიან სასიამოვნო, ახლა აღარ გვახსოვს უკვე ეს დიდი ხანი გავიდა ამის მერე, მაგრამ ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა მსოფლიოში რობიკომ, თქვენმა სპექტაკლებმა და თქვენმა გასტროლებმა. არა მარტო საქართველოს მოუტანეთ სახელი, საერთოდ ძალიან დიდი პროგრესი იყო მსოფლიო თეატრის. ისეთ ტრაბახში თუ არ ჩამომართვეთ, მე გინესის წიგნში ვარ შესატანი. რატო? კავკასიური ვითამაშეთ 600 ჯერ. და 600 ჯერ მე ვარ ნათამაშები. შენ ხარ. მე მატჩების სიკვდილი დაემთხვა. სპექტაკლს და ვითამაშე მაინც სპექტაკლს. დედა მითხრა სტადიო, იმიტომ რო არ წახვიდე შენი პროფესია ეგეთია და ეს პირველი შემთხვევა არის, არის შეხვედრაც გააკეთეს. კახი მომიყვა კავსაძემ, დედა ჩემი რო გარდაიცვალაო, სპექტაკლის დღეს გარდაიცვალაო. და შემცვლელი აღარ იყო და რო არ ჩაშლილიყო სპექტაკლიო, წავედიო და ვითამაშეო და წრემლები მომდიოდაო და სპექტაკლის მიხედვით უნდა მეცეკვა, მემღერა და მხიარული უნდა ყოფილიყო. უნდა გააკეთე, ეგრე. ესეთი რთული პროფესია არის მსახიობის პროფესია, იმიტომ რომ შენი პირადი განცდები ხშირად არ ემთხვევა. ან საწინააღმდეგოა, მაგრამ უნდა მოიწვიო. ახლა რა ხანჩა ამაზე წავიდა ლაპარაკი, აი მატარებელში ვჯდებ ხოფში. ბატონი ნოგზარ ნადარაია ააშენა რა ხობი ისეთ რაღაცებს აშენდა ხობში და მათ შორის კულტურის სახლი აშენდა და იმას ხსნიდით ჩვენ კავკასიური თა ხსნიდით და მატარებელში რომ დავიდა მომივიდა ამბავი რომ დედაჩები ელოდებოდა სამატყობოდან უკვე გადარჩენ კაცს პურვალი მზარდქონდა სახლში მეგობრებისთვის და უცბა როგორი საქმეა მიცვალებული უნდა მიუყვანო. მე დავრჩი. ორი დღის შემდეგ ისწავლა ეგ ამბავი ხობში. რო დავრჩი იმ ღამეს დედაჩემი ძმა აცხონოს ძმასმა დაგვიბარა დამიბარა დედაჩემი ჯევალი მოვიდესო. დილ დამიბარა იმ ღამეს ხმარა მოუღია. დამიბარა და დამსვალე. და ჩამოუჯექი კრავოცე და მითხრა რომ ჯევალო შენ ესეთი პროფესია გაქვს რომ შეთავს არ ეკუთიო სხვები შეზე დამოკიდებულები არიანო სპექტაკლის შეზე დამოკიდებულები აუცილებლად დაჯექი ახლა მატარებელში ამაუზა წადი და ითამაშე სპექტაკლი და ვინ იყო გარდაცვლილი მამა მამა გარდაიცვალა შენ ხო და ნუ დაუჯერე ახო ჩემი ძმის მეგობრებიო ჩემი მეგობრებიო მოვლით ამ საქმეზე სამი სპექტაკლი უნდა გვეთამაშა ზედიზე ჩავედით რობიკოს ვერასვანე რობიკო გადააკეთა რეპერტუარი ერთი სპექტაკლი ვითამაშეთ პირველი სპექტაკლი აუცილებლად ვითამაშებ ორი გადაიტანა და სხვა სპექტაკლები შეიტანა და დასაფლავების დღე გამოაცხადა ესა დასვენების დღე და თელი თეატრი ჩამოვიდა და პატეგიშეს. აი ეგეთი ამბავი ხდება. რა თქმა უნდა, ნუ სპექტაკლია, იმის გაჩერება არ შეიძლება. შემცვლელს ვერ ნახავ იმ მომენტში. მე ამაში არ მე შევჩერე ჩემი ცხოვრება თეატრში, ახლა მე რა როლებს ვთამაშობ, რა იმით რა წონის როლებს ალბათ იმის გამო, არავის დუბლიორი არ ყოფილვარ. და არ შევიყოფილა ჩემი დუბლიო. განუმეორებელი. არა. განუმეორებელი. ამიტომ გამომივიდა მე 600 სპექტაკლი. აბა. რა მინდა ახლა იცი ერთი ამბავი წინდა რომ მოუყვეთ კარლ საისის ფინალი. აი და იმ დღეს გაქვს სპექტაკლი. აბა მოყევი. არა, ეგ იყო სასწაული, ეგ იმ აი ისე რა დღეა რა. 13 მაისს რომის პაპს რო ესროლეს. რომის პაპს რო ესროლეს 13 მაისს. იმ დღეს და ხოჭი ახლა ვატიკანი როგორ არის რუსთავი ისია ჯოვთან, ხო? და გვინდოდა წასვლა, მაგრამ არ გვიშიეს, იმიტომ რომ ის არისო, სასწობებიო, იმდენიო პაპის გამოსვლის დღე იყო. ხო, ხო. იმდენი სასწობებიო და გაგიადებოდ სპექტაკლზეო. და
აღარ წახვედით. აღარ წავედით იმას რა ქვია და ხოვეთ იმას რა ქვია მენეჯერს ხოვეთ რომ ტელევიზორი ამოიტანა კულისებში. ხო. და ემთხევოდა თამაშის დრო. ხო, თქვენი სპექტაკლი და თამაში ერთდროულად იწყება. და პლუს რომის პაპის შემოსვლა. და ჯერ რომის პაპის შემოსვლას უყურებ და მე უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი. უყურებ და ჩვენ თვალში ეს როლეს. ეს როლე და ჩაიკეცა კაცო და იმით. აა, სეტლივით რაღაცა მაგათ როაქტა და იმით იყო. შეიძლება თელი პროგრამა იტალიაში. ხო. იმის რა ქვია ტელევიზია. ხო, ხარ რომში. რომში რომში თამაშობ. თამაშობ იმ დღეს იმ საათს იმ წუთებს. ხო. და შეიცვალა მთლიანად და დავრჩით ისე რომ ვერ უყურებთ იმას საერთოდ. ხო, ფეხბურთის მატჩის გადაცემა გადადეს. ის დიუსელდორფში იყო, გერმანიიდან უნდა ყოფილიყო გადაცემა. ფინალი იყო ევროპის ჩემპიონატში. მაგრამ მოხდა რა? სასტუმროში ვის დარჩა? დუდანა დარჩა სასტუმროში, რობიკოს მეუღლე. ხო. და სასტუმროს თავისი ისაკ ქსელი სტუდიები წეს და ქსელი ხო და იქ იყო გადაცემა თავისთვის უყურებდა დედა მოყურა და მოვიდა და სპექტაკლი დამთავრებული არისო და მოვიგეთო ვიზახსოდა ტექსტი ვიზახსოდა სცენაზე მოვიგეთ ქართულად მოვიგეთ ყვირილი რომის თეატრი კავკასიის წრის ფინალში დარბიან და ყვირიან მოვიგეთ ორი და მაყურებელს გონია რომ ეს არის სპექტაკლი ასე დადგმული მოვიგეთ ჯემალმა მითხრა ასეთი რამე რომ ჩემცოლს კითხესო ასეთი რა გითხრა ჯემალ ღაღანიძემ ქალბატონ ლენა ულამაზეს ქალი იყო და არი კიდევაც და როგორ გაყევიო შენო ჯემალ ღაღანიძესო კაცო იმანო პასუხარო, იმიტომ გავყევი რომ ჯემალმა მითხრა რომ შენ უფრო მიყვარხარ ვიდრე ფეხბურთი. ამით მოვიხიბლეო. ჯემალი არის გიჟი ფეხბურთის, გიჟი არანორმალური, აბსოლუტურად ნორმალური კაცი არის არანორმალური ფეხბურთის. მიხეილ მესხის ხელის მომდინარე. ნიშა მიუხედავად იმისა, რომ ჩემზე ბევრად თუნც როს იყო იყო მედალერას ხელის მომკიდე კორსიჩი. კორსიჩი ხელის მომკიდე ნიშამეს თოვა, აბა, ვის თხოვდა? ამისთვის ავტორიტეტები არიან მხოლოდ ფეხბურთელები. ოღონდ ფეხბურთად ვის შეიძლება დამოკიდებულება გაგიხარდება. ეხლა შეგობრობ აი ოქროს ბიჭებთან, ჩვენ პერიოდის ბიჭებთან, ყველა თითქმის ყველა ჩვენ ოჯახში ნამყოფი და ურთიერთობა გვაქვს, აბა. მე თვითონ მეკარე ვარ დღემდე. რუსაველის თეატრის ფეხბურთელთა გუნდი. დღესაც მეკარე ხარ. აგერი ფოტო მაქვს მე ჩვენ ბაჟანიშვილის თეატრ დინამო სტადიონზე რო ეთამაშებით. მე პედალი მაქვს აღებული ქოჩორაძეს დარტყმული პედალი. ქოჩორაძეს მაგარი დარტყმა ჰქონდა და უშვებდა ცხრიანში. მეკეთე როგორი დარტყმა ჰქონდა. დადო, ეხლა შეთანხმებულები ვართ, რომ ორ-ორი უნდა დავთავრდეს. და ორ-ორზე მარტ გაჩერებული. ესე იგი, დაგავორნი. დაგავორნი მატჩი, ხო? ესე იგი, შეთანხმებულები. და დასაერთებელი ვართ, ხო? ხო და ორ-ორი. და უკვე დავთავრდა თამაში და პენალია გადის, რა კაცო. სამხრეთ ის ტრიბუნის სტადიონზე თამაშობ. სტადიონ, დინამო სტადიონი, სურათი ბაკასო, მე შავებში ბეკარე და დაარჩენი ვინ? 2-2-ია. ვინა ეროსი კარლოს საკადელიძე ჩვენი ჯილა იყო, ჯილა იყო, ვარშავა იყო ისა ღლონტი. ღლონტი. კარლო ვერში იყო შესანიშნავი რეჟისორი, შესანიშნავი მსახიობი, შესანიშნავი ფეხბურთელი. ფეხბურთელი, ხო. ამ თამაშს უყურებდა მაშინ დინამოს დირექტორი იყო პაიჭაძე. ბორა პაიჭაძე. და რო ნახა, აი ერთი 4 წლით უცხოში იყო ეს რა, ეს ბიჭიო. ეს ვარშავაში არის. აი ეს კარლოზე თქვა.
კარლოზე. კარლოგლონზე. და იქ შენ აიღებენ ალი? ბოლოწუძე დანიშნა. ბადავარ, ბადავარ. ოდა, ახლა ორი თორი და თავდება. მინდა ვინ თამაშია? დაგეგმე, მარჯანიშვილის თეატრი, კაცო. აა, რუსთაველი და მარჯანიშვილი. და მოილაპარაკეთ ერთმანეთში, ხება ფრე. დაგეგმე. უსინდისოებოთ. რატო ფრე? დაგეგმილია, მე ფიზიკური ორზე უნდა წავიდეთ, кайფური ვჭამოთ. აი, რა ნიშია. წაგებული არ უნდა იყოს. ამნოს არის საპედალი. დამთავრებულია თამაში, კაცო. მე გაგიჟდა რა ხდა, კაცო. ვინა, ვინა ყველა უარსაბობს ზაზმაზე, ყველა. და იკისრება კოჩორაძე, გერძმა გაჩადო, დადო პედალი, გავხედე და სულ ნომრები ჩანს, ყველა შებრუნებულია, ყურება არ უნდა. ნომრებს უყურებ და ზურგიდგანა, ზურგიდგანა, ხო და გამოქადა, გამოქადა დაარტყა, ახლა დაარტყა. რო დაარტყა, ფიქრობ, კაცო. ეხლა რატო უნდა გავუშვა პედალი როქვია ამიტომ? ხო, მოდი დაწექი და აი, ამდენს რო იფიქრებ, როგორი დარწმული იქნება. მელი დარწმული. ხაერშია ბურთი მოდის. წაუწექი, ავიღე და აი ასე გადავრჩით რა. და დამდგა ინფორმარილი არ ჩაიშალა. არ ვიცი, ძალი გააკეთა ეგრეთ. და მაგთამაში იყო ეს ანეკდოტა ძოდადის. ეროსის რო პედალი დაარტყმეიეს. ეს დაარტყა პედალი და წავიდა ცენტრი და დაიღო რაზგონი კან ბოდიში აბსოლუტურს კანი აღიღო და დაარტყა და კანების მაგიროთ კუთხის დროშა რო იმას მოარტყა ხალხი ასეთი დიდი ფეხბურთელები ყავდნენ ჩვენ მაშინ ხალხი ყირის მომა კიდე გამეორებინეთ რა ბავშვი იქცე მაგხალა კაცი 5 მეტრით მოჩილდი მაგხარ. მეგობრებო, მადლობა გადაუხადოთ. ქაბატონ ნინო დოლიძეს, ჩვენ მშვენებას. მადლობა გადაუხადოთ ჯემალ ღაღანიძეს, ჩვენ დიდ მსახიობს, ლეგენდარულ მსახიობს. ჩვენთან მოსვლისათვის და იმედი მაქვს ჩვენ არაერთხელ შეხვდებით ერთმანეთთან, ვილაპარაკებთ, მოვიგონებთ და ტკბილი სიტყვით ახალგაზრდებისთვის უფრო მინდა მე ეს გადაცემები რომ ნახონ რომ რაღაცას აკეთებდნენ ნათი წინაპრები ჩვენი სახით ჩვენი მამების სახით ჩვენი ბაბუების სახით რომ ქართული ხელოვნება არის ნიჭიერი ხელოვნება ძალიან ძლიერი და ძალიან ინტელექტუალური იმიტომ რომ ჩვენ ყავდა ძალიან კარგი მსახიობები ძალიან პროფესიონალები თავგადადებული ხალხი აი ამ თუნდაც ორი ადამიანის დანახვისას მე მაგალითად გული მინათება, იმიტომ რომ ნინიკო არის აგრეთვე ვიმეორებ შესანიშნავი ექიმი და თუ იმას გაგიჭირდათ რადიოლოგია თუ დაგჭირდათ მოგზანდით მსახიობ ნინო დოლიძესთან. ჩვენი და შეგიხსნით მადლობას რომ მოგვიწვიეთ. დიდი მადლობა. მე პირადად მომეცა საშუალება დიჟოსა შეხვედრისა. ამდენს შეხვდით. მამამთილი და ვრძალი. კი ბატონო. დიახ, დიახ. შემოვჭით. იცოცხლეთ, კარგად ჯანდებოდეთ.